მარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს მე წარმოგიდგენთ Case Opening CSGONET-ზე პესიკასთან ერთად. პესიკო. მოგესალმებით. მოკლედ, როგორც ხედავთ, გამოვიდა მორთის, რიკის და იმის მულტიკის გმირების кейსები. და დღეს გავტესტავთ მეგობრებო ახალ кейსებს, როგორც ხედავთ, აი ესეთი მრავალფეროვანი, разноцветни, colorful кейსები გამოვიდა. დავაი, რიკით დავიწყოთ. მე ჯერ არ მინახია თქვენთან ერთად. ო, ძალიან ყვირი ვარ ხო, ცოტა ჩაუწევთ მიკროფონს. ძალიან ყვირი ვარ, მე მგონი და თქვენთან ერთად გავტესტავ, ნახოთ რეებიდებს და რა ამოვა ახალ кейსებში. ჩემი პრომო კოდი არის მეგობრებო, აი აქ დაბლაწერი, აი ჰოლი, რომლის გამოყენების შემთხვევაში თქვენ 95% დაგემატებათ. რაც შეეხება პრომო კოდებს, მოკლედ მეგობრებო, ჩემ პრომო კოდს აი ეხლა თუ გამოყენებები ექნება, ანუ მოკლედ ჩემ სპონსორს შეუძლია ნახვა საქართველოს და რამდენი გამოყენება აქვს და მოკლედ ჩემ პრომო კოდს თუ გამოყენებები რაღაცა დონეზე მეტი ექნება ამ თვეში ძალიან დიდ გათამაშებას გავაკეთებ და მოკლედ ჩემ პრომო კოდი გამოიყენეთ და ეხლა ძალიან მალე იქნება გათამაშებები. გათამაშებები, თან გათამაშება კი არა, გათამაშებები და ბესიკას არხსეს იქნება. მოკლედ, ეხლა წავიდეთ გავხსნათ кейსები და ნახოთ რა იქნება. ბესორი კი დავიწყოთ. აჰა, რეები. აუ, ნახე რა თათმანებია, ბიჭო, ორივე ძალიან მაგრად მევასება. იარაღებში რა გვაქვს კარგები? აა, ნუ მოკლედ ამ ხაში ყველაფერი ძიცი. ცისფერი სკინები და შმეწი. აი, ხო, ანუ ამ ფერებში რო გევასებათ, ხო რა, აი კარში მოკლედ თათმანებს რო დააკვდეს ეგეთი თემაა რა. ეს დანა. ხო, მოკლედ. ამ ფერში თუ გაწყობთ სკინების საწყობა, ანუ ინვენტარის საწყობა, იდეალური кейსია. დავაი, 4 ცალი, 3 ცალი გავუშვა. დღეს ტრადიციონა დავარღიოთ. ვინეთ, ნახე დაბალხმაზია მეგობრებო. დაბალხმაზი ციკციკებს შენი кейსი. ტეგერე. ნეონოირით დავიწყეთ? თუ ჰაიპერბისტი? ჰაიპერბისტი, ოკეი. შვენიერი ჰაიპერბისტი, ეს გავყიდოთ. მოდი დღეს დავიტოვოთ ეს ინვენტორები და ნახოთ ბოლოში რამდენ პროფიტს გააკეთებს ეს რიკის кейსი. რიკი, ჩიკი რიკი პიკი. ნეონ ოირი, დავაი, ერთი ძვირიანი ნეონ ოირი შემოგთავაზე, მას ვედუდღნავე. მოდი, $25 იყო, ცოტა წავაგეთ, ეხა დავფასტოთ, ეხა ცოტა წავაგეთ. აა, კიდე ცოტა წავაგეთ, ერთის გავხსნათ. ოპა! დანა სტუდიაში მეგობრებო, მაგრამ ეს დანას არ გავს მეგობრებო. ოპა! შვენიერი კონტრაქტები მინდა აპგრეიდებში. ჩვენ იმენა ჩემ აკაუნტს არა, იმენა არ უნდა. ეს იყოს მორტის кейსი. ნახოთ მორტიში რეებიდებს. ოპა, ეს თათმანი ძალიან მომწონს. ეს თათმანი თუ დავაგდე გავიტან. ჩვენიერი M4. და ნახოთ, აბა რა სიზავს ჩვენი მორტი. დავაი, let's go მორტი, let's go. ეს ძალიან ლამაზი შოტგანია. აი ძალიან ლამაზი, ძალიან. M4-ს გადაცდა, მაგრამ მაგთენი დააგდო. $25-იანი, კარგი იყო, $40 იყო, $10 მოვიგე, $9. ბესიკა. ბესიკა. ჰა, რა გავხსნათ, აბა ეხლა. აი, წა ვიდეო, ხო? ა, არა, ჯერ არა. ჯერ შესავალს ვაკეთებ. ოპა, 2 player M4-ი მშვენიერია. ა, $40-იანი. მაგრამ იაფია, მაგრამ არა უშავს, ეხა თათმანი მინდა. თათმანი მინდა. აი ეს თათმანი მინდა ძალიან. თათმანიუსი. შეუძლია. ვაიმე. არის? ოპა. მოდი ხა პატარა კონტრაქტი გავაკეთოთ. ბრავა პატარა, საკმაო კონტრაქტი გამოდის. ეს დავიტოვოთ. ესენი ჩავყაროთ ყველაფერი. ეს ხო დავიტოვოთ ემო. კი, ემოში დავიტოვოთ. ძალიან ლამაზია. და დავაი $192. $700-ია მაქსიმუმი დროპი, მინიმუმი არის 48. $200 დებთ. დავაი, let's go. დავაი, ნახოთ. არა. No. მოდი ეს ნახოთ, screaming sun-ი, ეს მზერო ჩადის ხომ ალბათ კი. მეფში ნანახი გიქნებოდ, რა ქვია მაგას? აა, რა სიძახია, ბიჭო, Kobe. აა. აუ, let's go. ლექსელი მივიღოთ მეგობრებო, აუცილებლად. Coca-Cola ჩვენ გასპონსორებს მეგობრებო. მით Coca-Cola. ჩვენ გვას დაგასპონსორა. კურებული ვარ. რა ქვია იმას, ბესო? Coca-Cola-ს ვინც ასპონსორებს, ვისი არის Coca-Cola? ვისია ბესო Coca-Cola? ჭონია. ო, ჭონია დაგასპონსორა, აი ესე იქნება ვიდეოში ამის მერე. Coca-Cola-ს რეკლამა სადმე დავადებთ. შევაშუროთ ხალხი. რა ქვია? საეჭვყაც შევაშუროთ. რამდენს მიხდის? ლარი დაოციანი Coca-Cola-ს მაძლევს თითო სტრიმზე.
ლარი დაუციანი 9 ლიტრიანი და ეხლა დღეს რახამ ვიდეოს იღებო 1 ლიტრიანი მომცა, აი 1 ლიტრი, თქვენ ხედავთ მეგობრებო, 1 ლიტრიანი. ან წინსლა იგრძნობ. წინ, კი, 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 კი. ნენელა ოპა, $76 კილ კონფირმდ. ანუ დაკონფირმებულია. ყველობა განხორციელებულია. ლევანის кейსი. პრომოკოდი FPS-ი ჰოლი, რომელიც გინდათ, გამოიყენეთ. და მიიღებთ თქვენ 35%-იან დანამატს ჩარიცხულ თანხასათვის სკინზე. ნებისმიერი პრომოკოდი გამოიყენეთ, არ მიწყინება. გინდა ბესკას გამოიყენეთ, გინდათ ჩემი. დავაი, let's go. ეხა გადავიდეთ ბატონ გიორგისთან, ნახოთ აბა გიორგი. ანუ გიორგი, კაროჩე, თავიდან თუ მოგცემთ, ეგრე უნდა დანებდეთ. აა $15, აი 200 წდი. აა, всё, არა, გიორგი ხასიათზე არ არის დღეს. ეხლა მე შევარ, სად შევიდებ ესო? ესა, ესა, ესა თუ მეჯიკი? აი ესენი, ესა თუ მეჯიკი? მეჯიკი. მაგაკე, სტრაფინელი. ერთი ფასტი, ორი ნელი. ერთი ფასტი. ოპა. ეხლა ორი ნელი. ორი ნელი. კარგი იყო, кай პროფიტიდა, რომ მინდა. ერთი შადოუ და ერთი ხეთათმანე. კარგი იყო, ერთი შადოუ, შადოუ რა? აა, აა, ისა, პრუგენი ხოლენი? აა, ნუ არც ის. სავარაუდოდ ესაც პროფიტი არის, ხო? კი. $30. ეხლა რასაც ეს ხო იცავს, თუ ჩემს საწესზე? $30. $30. რამდენიც მოგივა იმდენ დაატრიალე. 3, 4. ფასტი. აუ რა გააკე. აა, ნელი უნდა მეტრიალებინა, მაპატიეთ, მე მომპატიეთ, მე მომპატიეთ. გენ ხოლენი მეგობრებო, მეჯიკი ხოძია, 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 დავაი. მიდი, მიდი, ხოდი, ხოდი, გადადი, არაუშავს. არაუშავს, მეგობრებო, კაი დროპი იყო, ნიჩებო დროპია. აუ, ის თათმანები არა დაევს მე რომელიც მინდა, არა. აი ეს ამ თათმანებს ისინი მიჩვენე წეღარო იყო ის. წوانه გველა ძუარო ახატია, ვაიმე. ვაიმე. ეხლა გაყიდე და ერთი ფასტი. $60 გახდა ბიჭო? არა, აბარა. ო, იყოს აბა. ფასტი, ერთი ფასტი და მე რა შეიძლება? ერთი ფასტი. აი ეს. გადაუშმაგერი. კიდე ფასტი აბა. აი ეს არ მინდოდა ბესიკა, ეს არ მინდოდა. ნელი, ნელი. არა, არ გეჩქარება, ელექსი კოკოლა, ჭონია. გამოიხდა. აი, кай ფუჭეთ ხუჭები. ოპ, დიგლი ბიჭო. ვაიმე, კატატი, კატატი. ავი 70, 90. დავაგეთ, ფასტი 2. კიდე 2 ფასტი. არა, ეს არ მინდოდა. ერთი ფასტი. არა, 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 არა. ვიზდრაო, ვიზდრაო, ვიზდრაო. ინვენტარში გვაქვს რაღაცეები, მე მგონი გვაქვს. ფოტოროდი და კიდე რაღაცა გვაქვს, მე მგონი გვაქვს. ვიდი, სკი, 2 სკი, ფასტი. USB. აბა ნახოთ კონტრაქტში რა გვაქვს. ო, ხორო, ეს დანა დაგჩენია ბიჭო. საიდან? დავაი, აპგრეიდზე ტენი. აპგრეიდი ვტენოთ, არ გვიმართლებს, მაგრამ ტენოთ მაინც, მაინც ტენოთ. მოდი იყოს 140. არა, მოიც, აუტოტ. ე, აუტოტ. აუტოტ. ჰა? ნაი. რომელი? აი ხარისხი, ცუდი ხარისხი, ისეთი ხარისხი. აი ეს ხარისხი. აა, ჩავაგდოთ 54.4%. დავაი. არა, 44% და მიდი, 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 მიდი. ნახე რა ზუკნა, ვაიმე, ღმერთო ჩემო, ჩემო ღმერთო. მიდი ერთი გავა. აუ, ერთი დავაი, 20%-იანი დავაი, მიდი, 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 მიდი. არა. დავაი, ვერისკავოთ, კიდე ვერისკავოთ ერთი სალი. $60-იანი დავაი, try again, ერთი, ერთიც, ერთიც. დავაი, აი $60-იანი აი ისევ ამაზე. ეხლა როგორ დააგდოს, გავგიჟდები. აუ, აუტოტრონიკებს იმენა. ეგ არის. ეგ არის. ეგ არის სტუდიაში მეგობრებო, ეგ არის. მოვიდა ეგ არის. ეხლა მგონია რომ კიდე დააგდებს ბესო, ჰა? რა ვინ ახ, რომელი M4 გემეტება? აი ხო ამაზე და ამაზე, ამაზე. აი ეგ ძალიან ძვირი 200. არა, მაშინ აუტოტრონიკი არ გვინდა, ჩვენ გვინდა ჰიდრა. ჰიდრა თათმანები, ჰიდრა თათმანები, აი ეს თათმანი, აი მაგალითად 115-იანი, ასო, აი ეს იყოს. ჩვენიერი, აი ესე თუ დააგდო ორივე გამაქვს. უე ჭე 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 ეგ არის სტუდიაში მეგობრებო. ეხლა მგონია რომ კიდე გაამართლეს ესო. კიდე დააგდეს ვეგრე მგონი. აი ეგონი გააკლას. ჰოტროდი, აუ ეს მომენტი. აი ეხლა უყურე ამ ორი M4-დან სილამაზით ფასური თავიდან. აი ფასი არ ვიცით, ხო? ხოთ ფასი არ ვიცით. აი ხა აი ამას აი ამ ჰოტროდს მიჩვენია ეს M4 ბევრად. BVRAD. არსებობს ადამიანები რომლებსაც მოსწონს ადასკინები და მოიწონს და ჰოტროდ. არსებობს ადამიანები რომლებსაც შეგაცება ჭკატაჭუტელები. ხუდო ჭუტო? რამდენი პროცენტი? იალო,
M9 ხო არის? ა? M9 ხო არ გინდა რაღაც. M9 აღარ არის, მაოჩე. M9. დარეკლი. ვიღაცამ დარეკა ეტყვი. დავაი. ვედუტღნავთ. დავაი, მოდი აბა, ესეც თუ დააგდო საღულს. არა, ისე წავიდა რომ გაგვიშვა. მოკლედ მეგობრებო, მოდი, აი სკინები, ეს ლამაზი სკინები. უი, ეს და დაგჭა, ეს პატარა აპგრეიდის მის. ماشي, მოდი, მოდი მიცხოთ. რამე გაური. $50. დიგრი. აა, ხა, ბიჭო, ნახე რა, რა დიგრი. ესა? ეს რა ჯობია? მე ა შე რომ რომელიც? ეს მე ასევ. და ვარ მე 4 დააკვდება რა, იმენა. დარაზე მკვდარაზე იქნება. დავაი, მოდი. ეს დავარდება. დავარდება? ბიჭო, კარგად მიდის, კარგად მიდის, კარგად. ოპა, სტუდიაში, ოპა, მეგობრებო, სტუდიაში, try again, კიდე რა გვაქვს? დიო, აი ესენი წავიღოთ. რამდენი დოლარი არის? $300 თუ დავიწყეთ. $391. $100-იანი პროფიტი გავაკეთეთ. შვენიერი, იდეალური, მოდი ესენი წავიღოთ. გავა ცუცული გავუკეთოთ. მოკლედ მეგობრებო, ბესოს ლინკი იქნება აღწერაში, თავიდან და მოიწოდა მე თქვა. ну, чем ყველა ვიდეოში იქნება ბესოს ლინკი აღწერაში. ხო გაიგეთ, ბიჭო. ხო და მოკლედ. გიმშვიდობებით ახლა, გამოიყენეთ ჩემი პრომოკოდი და გათამაშება იქნება ძალიან მალე. ჩემი პრომოკოდს თუ გამოიყენებთ, ბევრი გამოყენებით თუ იქნება, გათამაშება იხდება. გათამაშებები. გათამაშებები. ანუ ბევრი. ებები. მოკლედ, კარგად ბრძანდებოდეთ. წარმატებები ყველას. ბაბაი.